აქვს თუ არა ისევ კორპორაცია ფოთის, საზღვაო, ნავსადგურის, მმართველ კომპანია, APM TERMINALS POT-ს, პორტის, გაფართოების სურვილი, რომელშიც 250 მილიონი დოლარის ინვესტიციის განხორციელება ჰქონდა დაანონსებული და რა ეტაპზეა სახელმწიფოსთან მოლაპარაკებები ფოთის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტზე. BMG-ს მთავარმა რედაქტორმა თელარა გელანტია მოიკითხა ეს თემა და ახლა სწორედ ის გვერდდება პირდაპირ ეთერში. თელარა, მოგესალმებით და გისმენთ. საინტერესოა რა გაარკვიე ამ საკითხზე. ელენე, ვიდრე მოუყვებით რა გავარკვიეთ, იქამდე ძალიან მოკლედ მინდა მაყურებელს შევახსენოთ ამ თემის პრეისტორია, რომელიც ცოტა ბუნდოვანიც იყო. მოკლედ, APM TERMINALS-მა ფოთში ღრმაწყლოვანი პორტის აშენების მიზნი ჯერ კიდევ 2018 წელს სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოს 351.016 კვადრატული მეტრი მიწის გადაცემას თხოვა, მაგრამ მაშინ სახელმწიფომ ეს მიწა ინვესტორს არ გადასცა. ამის შემდეგ APM იწყებს პირველ ეტაპს, რაც საჭიროა პორტის მშენებლობისთვის. კერძოდ, ვიდრე პორტის ფიზიკური მშენებლობა დაიწყება, სამი მთავარი სტადია. პირველი არის მიწისნაკვეთის სამშენებლოდ გამოყენების პირობების დამტკიცება, მეორე სტადია პროექტის შეთანხმება და მესამეს და ბოლო სტადია კი არის უშუალოდ მშენებლობის ნებართვის გაცემა. ქრონოლოგიურად რომ მივყვეთ, 2019 წელს APM-მა ეკონომიკის სამინისტროს მიწის სამშენებლოდ გამოყენების პირობების დამტკიცების შესახებ მიმართა განცხადები და მშენებლობის და ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოსგან საჭირო ნებართვა მიიღო კიდეც, მაგრამ ძალიან მალევე ეკონომიკის მაშინდელმა მინისტრმა ნათია თურნავა ნებართვა გააუქმა, მიზეზად ხარვეზები დასახელდა, ხოლო სააგენტოს ხელმძღვანელი გრიგოლ კაკაურიძე კი სამსახურიდან გაათავისუფლა. ამის შემდეგ APM-მა 2020 წელს კიდევ მიმართა ეკონომიკის სამინისტროს და იმავე წლის 26 მარტს, როგორც ვიგებთ, ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტოსგან ეს ნებართვა მიიღო კიდეც ინვესტორმა კომპანიამ. თელარა, ანუ რა გამოდის, სამშენებლო ნებართვის მისაღებად საჭირო პირველი ეტაპი გავლილია, როგორც ჩანს, მაგრამ ფაქტია მესამე წელია, რაც პირველ სტადიაზეა ეს საკითხი გაჩერებული. თავად APM-ი რას ამბობს, საინტერესოა, კიდე აქვს თუ არა სურვილი პორტის გაფართოების? BMG-ს არაერთი მცდელობის მიუხედავად, ელენე, APM TERMINALS-ი თავს იკავებს, როგორც სატელევიზიო ინტერვიუებისგან, ასევე წერილობითი პასუხებისგან ჩვენს კითხვებზე. მოკლედ, დუმილს არჩევს ინვესტორი ჯერჯერობით, ამიტომ ამ თემაზე ინფორმაციის მიღებას ეკონომიკის სამინისტროსგან შევეცადეთ. ბუნებრივია, როგორც გავარკვიეთ, მიწის ნაკვეთები, რომლის გადაცემასაც APM ითხოვდა 2018 წელს, ჯერ კიდევ კვლავ სახელმწიფოს საკუთრება, ანუ არ მიუციათ, მოლაპარაკების დასრულების ვადების დასახელებისგან კი თავი შეიკავეს სამინისტროში და გვითხრეს, რომ 2020-21 წლებში უწყებასა და კომპანიას შორის იმართებოდა კონსულტაციები ფოთის საზღვაო ნავსადგურის გაფართოების პროექტის თაობაზე და ახლაც გრძელდება მოლაპარაკებები არსებით საკითხთან დაკავშირებით. რას გულისხმობს ეს არსებითი საკითხი თუ საკითხები, ეს კითხვა დამატებით ჩვენ უკვე ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს გურამ გურამიშვილს დავუსვით. დღეს ეტაპი არის შემდეგი, რომ APM-ი, როგორც ვიცი, აწარმოებს ოფიციალურ დადგენილ პროცედურებს კანონმდებლობით, რათა დაიწყოს ეს მშენებლობა. ჩემი ინფორმაციით, სულ ახლახანს მიიღო გარემოზე ზემოქმედების შეფასება ეს დოკუმენტი ამ მშენებლობის ფარგლებში და შესაბამისად ველოდებით, რომ შემდეგ ნაბიჯებსაც გადადგავს და მოხდება მათ მიერ ინიცირება ფოთის პორტის გაფართოების მშენებლობის შესახებ. ეკონომიკის სამინისტროში განმარტავენ, რომ პორტის სამშენებლო ნებართვის მიღების პირველი სტადია მიწისფლობას არ საჭიროებს, თუმცა ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს ჩვენ ასევე ვკითხეთ, რადგან APM-მა ჯერ კიდევ 4 წლის წინ ითხოვა მიწების გადაცემა, რატომ ვერ გადაწყვიტა მთავრობამ ეს საკითხი თან, როცა საუბარია 250-დან 300 მილიონი დოლარის ინვესტიციის განხორციელებაზე, როგორც ამას თავად APM-ი აანონსებდა. მე მგონი არასტორი ფორმულირებაა კითხვის. მთავრობა ყოველთვის მზად იყო ამ პროექტის იმპლემენტაციისთვის და დღესაც მზადობა არის ფაქტორები საგარეო ეკონომიკური, რომელიც თქვათ ამ შემთხვევაში შეიძლება პანდემიას დავაბრალოთ, შეიძლება ზოგადად ეკონომიკურ რეალობებს დავაბრალოთ და ამის გათვალისწინებით შეიძლება იყოს რაღაცა ინტერესების ცვლილება, შეიძლება ინვესტორის მხრიდანაც იყოს და შეიძლება სხვა გარემოებით. ამიტომ მე არ ვთვლი, რომ მთავრობამ ვერ გადაწყვიტა, მე ვთვლი, რომ პირიქით მთავრობა მზად არის და როგორც კი იქნება ნაბიჯი კერძო კომპანიისგან ამ შემთხვევაში გაფართოვებაზე, ჩვენი შემხვედრი ნაბიჯები გვექნება. რა უნდა იყოს ეს ნაბიჯი, აი რომ რეალურად რაღაცა პროცესი დაიწყოს? სურვილი, განაცხადი, რომ შენებობას ვიწყებ, პროცედურებია ჩვეულებრივი. ანუ რა გამოდის, რომ თქვა აქტიური ეს პერიოდი არც APM TERMINALS-ში იყო და სახელმწიფო? არ ვიცი, რაც APM-ს ეხება, შეგიძლიათ თვითონ APM-ს ეხეთ კითხოთ, რაც მთავრობას ეხება და ეკონომიკის სამინისტროს, შეიძლება კითხოთ მე.
ამ კომენტარიდან გამომდინარე, რჩება შთაბეჭდილება, რომ ეკონომიკის სამინისტრო აქტიურობას APM ტერმინალსისგან ელის, სხვათაშორის რამდენიმე კვირის წინ ეკონომიკის მინისტრმაც თქვა, რომ APM-თან ფაქტობრივად ყველა პირობა შეათანხმეს და მთავრობისგან აქვთ სრული მხარდაჭერა, რათა ფოთის პორტმა დაინტერესების შემთხვევაში გაფართოება მოახერხოს. ფიქრობ, აქ სახელმწიფოს მხრიდან ხელშემშლელი არაფერია, ესა ინვესტორის გადაწყვეტილება რამდენ ინვესტიციას გააკეთებს, თქვა ლევან დავითაშვილმა, იმეც ვიტოვებ APM ტერმინალსიც უპასუხებს ჩვენს კითხვებს, რეალურად სურთ თუ არა პორტის გაფართოება და 250-დან 300 მილიონ დოლარამდე ინვესტიციის ჩადება ფოთში. მოკლედ, დაველოდოთ APM ტერმინალსის კონტაქტზე გამოსვლას. სხვა რად აღვჩენია, აღსანიშნავია ისიც, რომ 2020 წლის ნოემბერში მთავრობამ ფოთის პორტის ახალი ტერმინალის კონტრაქტის მოსამზადებლად 1.200.000 ლარად იურისტებიც კი დაიქირავა. მოკლედ, ჯერჯერობით არც ფოთის ღრმაწყლოვანი პორტი გვაქვს და არც ანაკლიის სამწუხაროდ. ელენე, დაველოდოთ პროცესებს. თელარად მადლობა, ეს თელარა გელანტია იყო.